სახალხო დამცველი კი გლდანის ციხეში ბუნტისა და პატიმრების დაღუპვის შესახებ ინფორმაციას კიდევ ერთხელ უარყოფს. დღეს ომბუდსმენმა ციხეში განმეორებით ჩატარებული მონიტორინგის შედეგები გამოაქვეყნა. გიორგი ტუღუშის წარმოამდგენლები სასჯელაღსრულების დაწესებულებაში მეორედ, მას შემდეგ შევიდნენ, რაც პატიმრების ბუნტისა და სპეცნაზის შეყვანის შესახებ სხვადასხვა საშუალებით ინფორმაციის გაგრძელება რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდა. ომბუდსმენის განმარტებით მისმა თანამშრომლებმა შეამოწმეს გლდანის მერვე დაწესებულების ყველა კორპუსი. შეხვდნენ პატიმრებს, თუმცა არეულობა და სპეციალური დანიშნულების რაზმის შეყვანა არც ერთმა მათგანმა არ დაადასტურა. ტუღუში ამბობს, რომ მონიტორინგის შედეგად ფიზიკური ზეწოლის კვალი არც ერთ მსჯავრდებულზე არ გამოვლინდა. ამავე შემოწმების დროს სახალხო დამცველის აპარატი დაინტერესდა. გარდაიცვალა თუ არა ბოლო დღეებში გლდანის ციხეში პატიმარი, თუმცა სახალხო დამცველი ამბობს, რომ მსჯავრდებულებმა არც ეს ინფორმაცია არ დაადასტურეს.